ბედნიერება ის არის რომ თუ ჩვენ მშობლებს ყავს შვილიშვილები ამის იქით არ ფიქრობენ რომ ჩემთვის ბედნიერება რას ნიშნავს საერთოდ არ აინტერესებენ იმიტომ რომ საზოგადოებაში ბედნიერება არის ის ადამიანი ვისაც ყავს შვილი და ოჯახი საქართველოს თავისი კულტურით გამოირჩევა როგორც სხვადასხვა ეთნიკური უმცირესობები ცხოვრობენ საქართველოში ეს თვითონ რა თქმა უნდა ქმნის ახალ კულტურას მაგალითად ჩემ მეგობრებთან საუბრის დროს რო ხდებიან რომ აზერბაიჯანელი ვარ ანუ აზერბაიჯანის კულტურაზე რო გადავდივართ პირველ რასაც ხსენდებათ არის აზერბაიჯანული ჩაი ჩაის კულტურა ალბათ აზერბაიჯანის კულტურის ერთ-ერთი თქვათ რომ მნიშვნელოვანი ნაწილი არის. აი სტუმარი რომ მოდის ჩვენთან აუცილებელი არის რომ უნდა დაპატიჟოს ჩაიზე და ჩაიზი ვარის თქმა არ შეიძლება. თვითონ ჩაის არომატი კიდე თავისი წვლილი შეაქვს და უფრო მიდიდრული მსჭელობა გამოდის თავისი ყველაფერით და იმედი მაქვს რასაც იქნება იგივე. ვარ სამირა ბაირამოვა, სამოქალაქო აქტივისტი, ასევე ადამიანთა უფლებათა დამცველი. ამჟამად სწავლობ ჯიბაში, საჯარო პოლიტიკის მიმართულებით. პირველ რიგში ჩემი სამოქალაქო აქტივიზმი დაიწყო ბავშვთა უფლებების დაცვით, ასევე ქალთა უფლებების დაცვით, იმიტომ რომ ჩემ გარშემო უფრო იყვნენ ბავშვები და ქალები, რომელიც სულ ხედავდით, რომ მათ უფლება როგორ ირყევა, გინდ ოჯახში, გინდ საზოგადოებაში. იჯებისთვის ყველაფერი მიყებული არის, ჩემთვის მიყვებელი არის, რა თქმა უნდა, გითხვები მქონდა სულ, რატომ ჩემთვის არ შეიძლება, მისთვის შეიძლება. მაგალითად თქვათ რომ ოჯახში მე და ჩემი წმის შორის იყო ძალიან დიდი განსხვავება. მე სახლში რომ ვაკვიანებდი, იყო ძალიან დიდი ამბავი, მაგრამ ჩემი წმისთვის ეს პრობლემა არ იყო. და ჩემ მშობლებმა მაშინ ფიქრობდა რომ მართო უნივერსიტეტის განათლება საკმარისი იქნებოდა, არ შეიძლება და ქალისთვის სხვა აქტივობა. საზოგადოება ქალს უყურებს ისე რომ შენ ხარ ის ადამიანი, ის არსება, რომელიც შენ უფლება არ გაქვს. უბრალოდ ვალდებული ხარ, უნდა დაიმორჩილე შენი, თქვათ რომ შობელს, ან ამ საზოგადოებას, იმიტომ რომ შენ ამ საზოგადოებაში როლი არ გაქვს. მე მახსოვდა ჯერ სკოლაში სწავლობდი, ჩემ სოფლიდან იყო ერთი ქალბატონი, რომელიც მუშაობდა ქალაქ მარნეულში. მაშინ ჩვენთვის ეს იყო, თქვათ რომ ყველაზე ცუდი მაგალითი ქალის, რომ აი ნახეთ კინდათ იყავ უნდა გახდეთ ეს ქალი და ეს ქალზე სული იყო ძალიან ცუდი საუბრები სოფლებში ფიქრობდი რომ ამ ქალს შესახებ რატომ ცუდ საუბრობენ ის ქალი უბრალოდ რომელიც ყოველდღე სახლიდან გადის მიდის მუშაობს და საღამო ბრუნდება სახლში იმის შემდეგ რომ დავინახეთ რომ თვითონ სტუდენტ რო გავხდი რომ ჩავაბარო უნივერსიტეტში მაშინ დაიწყო ზუსტად ჩემზე იგივე საუბრები რომ აი ქალი არის ძალიან შორმანძილზე მიდის თბილისში მიდის ანუ ქალაქში ვინც მიდის ბუჭდება ნუ რადგან მუშაობ უშუალოდ ქალთა და ბავშვთა უფლებების საკითხებზე და ძალიან ბევრი ისეთი кейსები არსებობს არის თქვათ რომ ისეთი სოფელი ისეთი თემი რომელიც ძალიან შეკეთილი არის რომელიც ბავშვებისთვის ქალებისთვის მათი ჩართულობისთვის მათი სოციალიზაციისთვის საერთოდ ნული გარემო არის შექმნილი არიან თქვათ რომ არასრულწლოვნები ზუსტად ფიქრობენ ისე როგორც თქვათ რომ მათი მშობლები და ფიქრობენ რომ მათი ცხოვრებაზე თქვათ რომ ფასმსკებელი არის მათი მშობელი არადა თვითონ და მშობლებს აქვს ეს უფლება რომ გადაწყვეტონ მათი მომავალზე მაგრამ თქვათ რომ რაც საზოგადოება უფრო წინ მიდის რაც უფრო ბევრი ადამიანი აბარებს უნივერსიტეტში და იცვლება წესები მაგალითად ჩემთვის მთავარი თქვათ რომ დამცველი, ჩემ მთავარ დამცველი არ არის თქვათ რომ სახელმწიფო ან კონკრეტულ უწყებები, ჩემთვის მთავარი არის ის ადამიანი, мама ჩემია, რომელიც ყოველთვის მხარს მიჭერს და ერთი სიტყვა აქვს, რომ მე შენ გჭერა, ვიცით რომ შენ რასაც აკეთებს, მართალსაკეთებთ
და ისე გააგრძელე მე ხელს არ შეგიშლი, იმიტომ რომ შენ უკეთესად იცი შენთვის რა არის გარკვე. ჩემო თავარი მიზანი არის მაინც მაქსიმალურად ვცადოთ რომ შევქნათ ისეთ საზოგადოება რომელიც ჩვენ ერთად ამ საზოგადოებაში ბედნიერად ვიცხოვრებთ. ბედნიერად ეს კი არ არის რომ ამ საზოგადოება ფიქრობს რომ ჩვენ ყველანი ოჯახ შევქნათ, არა, ჩვენ ყოველას გვექნება დაცული უფლება, ჩვენ ვიქნებით თანასწორი ამ საზოგადოებაში რომელიც შეგვიწილიათ მივახციოთ ჩვენი მიზნებს და ჩვენ ყველობა ჩვენ გარშემო ის სახელმწიფო ის სისტემა რომელიც კვიცავს არა აძალატობს და ზუსტად აი ამ საზოგადოების შექმნას ვცდილობ.